ქრისტეს მიერ ისა უპოვარებისა შემყვარებელი, აწუკდავითა ტრაპეზითა დასტკბები, რომელმან უგუნურებისა ზმნობითა ამხილე უგუნურება ისოფლისა, სიმდაბლითა ჯვარისათა ძალი ღმრთისა შეიწყნარე, ამისთვისცა ნიჭის სასწაულთ მოქმედი შემწევნელობისა მოიხვეჭე ნეტარო ქსენია. ევედრე ქრისტეს აღმერთსა, რათა სინანულისა ძლით გვიხსნას ჩვენ ყოვლისაგან ბოროტისა. დღეს, ახალი სტილით 6 თებერვალს, წმინდა სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს პავლეს, პავსირიუსსა და თეოდოტიონს, მოწამე ბაბილია სიცილიელსა და მის მოწაფეებს ტიმოთეს და აღაპის, მოწამეს იოანე ყაზანელს, ღირს ქსენიას, კოპლასტელ ეპისკოპოს ღირს ფილონს, ღირს გერასიმე ველიკოფერმელს, ღირს დიონისესა და ნეტარ ქსენიას პეტერბურგელს. სალოსობა ქრისტიანული მოღვაწეობის ერთ-ერთი სახეა. სალოსად, ანუ ქრისტესთვის სულელად, იწოდება ის წმინდანი, ვინც უფლის სადიდებლად და საკუთარი ვნებების დასაძლევად უგუნური ვით იქცევა. სინამდვილეში კი საღვთო გონიერებით არის სავსე. ამგვარი ცხოვრებით ადამიანი ებრძვის ამპარდავნებას, როგორც ცოდვათა მშობელს. ზოგიერთი ფრიად ბრძენი მოღვაწე იჩემებდა სულელობას და მოურიდებლად ამხელდა ყოველგვარ სიბილწეს. აი რას ამბობს მოციქულთა თავი წმინდა პავლე კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში: სულელნი იგი სოფლისანი გამოირჩია ღმერთმან, რათა არ ცხვინოს ბრძენთა. სალოსებს სულიწმინდის მიერ სხვადასხვა ნიჭი მიემადლებათ ხოლმე. ისინი ხშირად წინასწარმეტყველებდნენ, კურნავდნენ სნეულებს. სალოსი უარს ამბობს ყოველგვარ ღირსებაზე, რათა სიწმინდით დაიცვა სხატება ღვთისა. მართლმადიდებელ ეკლესიაში სალოსური ღვაწლით უამრავი ადამიანი გაბრწყინდა: წმინდა ანდრია სალოსი, წმინდა დანიელი, წმინდა სვიმეონ ასური, წმინდა პიმენ სალოსი და სხვები. სალოსური მოღვაწეობა ეგვიპტეში მეოთხე საუკუნის ბოლოს დაიწყო. რუსეთის ეკლესიას ჰყავს წმინდა ნეტართა და ქრისტესთვის სულელთა მთელი დასი, რომელთა შორის გახლავთ ნეტარი ქსენია პეტერბურგელი. ის მე-19 საუკუნეში ცხოვრობდა სანქტ-პეტერბურგში. მისი მეუღლე უზიარებლად და ცოდვების მოუნანიებლად 26 წლის ასაკში გარდაიცვალა. დამწუხრებულ ქსენიას უფალმა სალოსობისაგან მოუწოდა. ნეტარმა ქონება გლახაკებს დაურიგა და თავისი სულიერი ღვაწლის დასაფარავად უცნაური ტანსაცმლით შეიმოსა. იგი სულელივით იქცეოდა და გარდაცვლილი მეუღლის სახელს იჩემებდა. საზრდელს კეთილი ადამიანები აწვდიდნენ. სმოლენსკის სასაფლაოზე ტაძრის მშენებლობისას ქსენია ღამით მავლოთ ეზიდებოდა ტყიდან აგურებს, რის გამოც ხალხი დასცინოდა წმინდანს და მის ღვაწლს ვერ ხედავდა. უფლის რჩეული დიდი მოთმინებით იტანდა შეურაცხყოფას ადამიანებისაგან და უფალს მათ შეწყალებასა და ცხონებას თხოვდა. დაუცხრომელი ღვაწლისათვის წმინდანს წინასწარ განჭვრეტის, სასწაულთმოქმედებისა და კურნების ნიჭი მიემადლა. ნეტარი ქსენიას საფლავთან დღესაც აღესრულება სასწაულები. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველოს.